Ეს არის საბიუჯეტო სახსრების მიმართვა პრეზიდენტის, ბენდუკიზის, მისი დედის და ასეთ ბიზნესებში. ჯონდი ბაღათურია მთავრობის ეგრეთ წოდებულ ნებაყოფლობითი დანაზოგის ახალ სისტემას აპროტესტებს, რომელიც 2013 წლიდან უნდა ამოქმედდეს. Ახალი კანონპროექტით საშემოსავლო გადასახადი 20-ის ნაცვლად 18%-ით განისაზღვრება, თუ დასაბეგრი შემოსავლის 2% მოქალაქე იმ კომპანიის ანგარიშზე ჩარიცხავს, რომელმაც სამთავრობო დაკვეთა უნდა შეასრულოს. Მოძიებული თანხის განკარგვის პროცესს ეროვნული ბანკი გააკონტროლებს. Ახალი სქემით მთავრობა საინვესტიციო ბაზრის განვითარებას გეგმავს. Მიღებული გადაწყვეტილების მთავარი ამოცანა არის ის, რომ შემცირებული საშემოსავლო გადასახადი მოხმარდეს უშუალოდ დასაქმებულ ადამიანებს, ისე რომ ეს არ იყოს დამსაქმებლის ინიციატივა. საზოგადოებისთვის ახალი ინიციატივა ცნობილი მალე გახდება. საპარლამენტო კომიტეტებმა კანონპროექტის განხილვა უკვე დაიწყეს. ცნობილია მისი სხვა პირობაც. Მოქალაქეთა მიერ ფონდებში შეტანილ თანხას მოგებაც ერისხება. Ეკონომისტების ნაწილ სიახლე მოსწონს, მაგრამ მაშინ მთავრობის ჩართულობა აფიქრებთ. Პირველ წელს მე ნამდვილად ამ პროექტში არ მივიღე მონაწილეობას, ხოლო როცა ჩაუტარდება მამაც საერთაშორისო აუდიტი, ვიფიქრებ შეუერთა თუ არა ამ პროექტს. ექსპერტი ლადო პაპავა საგადასახადო კოდექსში ცვლილებას შეყავათად ვერ აღგვამს. Ფიქრობს, რომ სამთავრობო კომპანიის ანგარიშზე დარიცხული თანხა სათანადოდ არ გაკონტროლდება. ეს კორძო კომპანიებიც, რომელიც იქნება რეგულირებული ეროვნულ ფორმალურად ეროვნული ბანკის მხრიდან იქნება რეგულირებული პროკურატორის მხრიდან. Ანუ პრაქტიკულად ეს იქნება მთავრობასთან დაახლოებული ბიზნესი, რომელშიდაც გადასროლი იქნება საბიუჯეტო სახსრები. კანონპროექტით 2014 წლიდან საშემოსავლო გადასახადის დანაზოგის 3%-ამდე გაზრდაა შესაძლებელი. სამთავრობო კომპანიის ანგარიშზე გადარიცხვის შემთხვევაში სახელმწიფო ამ თანხას გააორმაგებს.